პირველ რიგში თქვენც კითხავთ ამ კონფიგურაციაზე სამეულზე, რომელიც ჩვენ ნახეთ და რომელსაც თქვენი პარტია უჭერს მხარს. როგორ ხედავთ თქვენ შანსებს პირველ რიგში თბილისზე ვისაუბროთ? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. ოღონ სამეულის ნაცვლად ოთხეული მე მგონი, იმიტომ რომ აქ ამ საერთო კოორდინაციაში არის ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო. არ მე სამ კანდიდატს გულისხმობ ამ შემთხვევაში და არა პარტიების რაოდენობას გულისხმობდი, ნიკა მელია, ელენე ხოშტარია და ასევე ვიცემერობის კანდიდატები. აქაც ოთხეულზეა საუბარი, იმიტომ რომ ეტყობა ну, ალბათ არ გავრცელდა ეს სწორად ეგ ინფორმაცია, ანტიკორუფციული საბჭოს გარკვეულწილად იქნება ამ შეთანხმების ნაწილია, რომელსაც უხმოვანებს. დიახ, რომლის შეთანხმების ნაწილიცაა ამ საერთო კოორდინაციაში გიორგი ნონიაშვილი, რომელიც შემოუერთდა ევროპულ საქართველოს და მას ჰქონდა გახსოვთ ფლანგვის დეტექტორი საკმაოდ დიდი ბეკგრაუნდი გამართულებით. ამიტომ სწორედ ევროპული საქართველოს, რომელსაც თუნდაც ამ საერთო შეთანხმებაში რა თქმა უნდა შეიძლებოდა ყოლოდა ნებისმიერი წარმომადგენელი გარკვეულ თანამდებობებზე, თუმცა ესეც მეორე ნაწილი აქ თანამდებობისთვის ბრძოლა არ არის, თავარი არის საერთო კოორდინაცია მოხდეს, რათა ქართული ოცნება დავამარცხოთ და გიორგი ნონიაშვილის სახით ევროპულმა საქართველომ გამოაცხადა გარკვეულწილად ის ანტიკორუფციული ბრძოლა ქართული ოცნების წინააღმდეგ, რომელიც იქნება მოცული მთლიანობაში ამ განაცხადის სახით. ამიტომ მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება ამ საერთო კოორდინაციაში და არა ნაკლები ფუნქციური იქნება ვიდრე ვიცემერი. ეხლა რა შეიძლება? ეხლა ამ კოორდინაციის არსზე ვსაუბრობდეთ ზუსტად და ამ შანსებზე პირველ რიგში თბილისში, თუმცა რასაკურველია ჩვენ ვსაუბრობთ შემდგომში საერთო ნაციონალურ შედეგზე პროპორციულ ნაწილში, რაც პირდაპირ არის მიმული შესაძლო ახალ არჩევნებთან. აი თბილისზე მაინტერესებდა თქვენი აზრი შანსებზე. თბილისზეც და ასევე თბილისზე შევჩერდეთ მაშინ ორი წუთით. თბილისზე რა თქმა უნდა ეს იყო კანდიდატურა, რომელსაც ევროპულ საქართველომ და მინდა გითხრათ, რომ სხვათა შორის ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი ამ საერთო კოორდინაციის ევროპული საქართველო იყო, სწორედ რომელსაც წინა არჩევნებიდან მოყოლებული ჩვენ ავანგარდში ვიყავით ამ შეთანხმების და მაშინაც გახსოვთ იქ სადაც მოხერხდა შეთანხმება, ეს იყო თბილისის ისეთ სამწუხაროდ ნაწილში, იქ ქართულმა ოპოზიციამ საკმაოდ კარგ შედეგებს მიაღწია. ამიტომ ვთვლით, რომ დღესაც პირველი გზავნილი საქართველოს მოსახლეობის მიმართ უნდა იყოს, რომ ეს საერთო კოორდინაცია არის ერთ-ერთი მთავარი დამრტყმელი ძალა იმისა, რომ ქართული ოცნება დამარცხდეს, იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობამ და ამომრჩეველმა იგრძნოს ის გამარჯვების საარჩევნო კამპანია და ეს უნდა გადაიქცეს იმ რეფერენდუმის ნაწილად, რომელსაც ჰქვია 53%-იანი ბარიერი ქართული ოცნებისთვის.